ვიღებთ მესამე ვიდეოს. ორივე, სამხატვრო ვიდეო. ნუ გადახავ. ესეც მე გვაქვს ახალი სპისობის პატარა ფუფულავე ოპონენტი, რომელიც დაბადების დღეზე მოჩუქა. რატკბი, რომ იცოდეთ. მანამდე არა. მოვხარშეთ კარტოფილი, სტაფილ და კვერცხი. ჯერჯერობით ეხლა მას დავჭრით, შევურავთ ხაუხს, მწვანე ხაუხს, ოხრახუშს, ასე შემდეგ, ნუ ერთადერთი არ იქნება. გარაუხს რა ქვია ქართულად? ბარდა? მუხულო? მე მგონი ბარდა. მოკლედ ბარდა არ ექნება, ნახავთ რაც იქნება. რა იქნება რა, მე არ მიყვარს. და ნარჩენი წესით მეტი არაფერს არ დავუმატებთ, მაგრამ აჯვარი არა, აიუარია ქვია მაგასო, ხო აიუარა თუ რაღაცა ეგეთი. მაგრამ ჩვენთვის ყოველთვის აჯვარად დარჩება. ჩვენს გულებში მუდამ ეჯვარი იქნება. ჩვენს გულებში მუდამ ეჯვარი იქნება. ძალიან დავიღალე, იცი? წამოწკი და ისვენე. მე არ მიყვარს სხვათა შორის ოლივიე, არ მიყვარდა არასდროს, მაგრამ ირაკლის გაკეთებული ოლივიე ძალიან მიყვარს. იმიტომ რომ რაღაცნაირი ხელი აქვს. კარგია როცა გემსახურებიან, იცით? ანუ ჩემი აზრით არც ერთს არ ჩავსვამ. ასევე გვინდოდა რომ მიმოგვეხილა 2025 წელი. ჩვენთვის იყო ძალიან კაი წელი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ რო ნუ არაფერი, რა? იმას რო კითხე. რაღაცა ისე გაგიკვირდა რომ არ იყო კაი წელი. აბა ერთი მითხარი. მე შენგან მიკვირს, ძვირფასო, აბა ერთი მითხარი. იმ დღეს რა არ იყო კაი წელი, არა? ნუ თქვენ დაჭერია, ხო. ამიტომ რა ჭუჭყიანია. სისხლი შემხმარი. ყველა დამავიწყდება რეწვა. სარკე, ვინ არის ყველაზე ლამაზი? კარტოფილი მოიგე. რა ნაწილიც გინდა? მშვენიერი წელი გვქონდა. ზამთარი გავატარეთ თბილისში, მერე ბაკურიანში, მერე მაისში წავედით მახინჯაურში და ვიყავით მთელი ზაფხული მახინჯაურში. მე მახინჯაურიდან ბერლინში წამოვედით. ასე აკითხა და კაი ხუთი თვეც გავატარეთ, თუ ექვსი. ექვსი. ანუ სამსახურებიც ესე სულ გვქონდა, ოღონდ აი ისე რომ რაღაც ერთ სამსახურში ვმუშაობდით მარტო და მანდ გავატარეთ მთელი დრო, ეგრე არ იყო რა, ხან სად მუშაობდით, ხან სად მუშაობდით, მომთაბარე ცხოვრებას ვეწევით. ხან იქ ვართ, ხან აქ ვართ, მაგრამ ბოლოს მუშაობდით, სანამ წამოვიდოდით ბერლინში ლიტერატურულ კაფეში. და დიდი მოკითხვა ჩვენსგან ანჩოს, თიკოს, გიულის და თამრიკოს და ასე შემდეგ. თუ ბათუმში ხართ თურმე, აუცილებლად ესტუმრეთ ლიტკაფეს, იმიტომ რომ გემრიელესი ნამცხრები და გვხვდებათ. აი, მაგ ნამცხრების გამო ალბათ ბათუმში დავბრუნდებოდი. ალბათ მართლა. შეიძლება დავბრუნდეთ კიდეც, კაცო, არ არის. შეიძლება დავბრუნდეთ კიდეც, ხო? ეხლა რაღაცებს ვარკვევთ შეიძლება დავრჩეთ ბერლინში და შეიძლება არ დავრჩეთ ბერლინში და წავიდეთ მახინჯაურში და მერე მახინჯაურიდან წავიდეთ ბათუმში და ვჭამთ ლიტერატურულ კაფეში ყველანაირად დავწყობთ. შოკოლადის ნამცხვარს გირჩევთ მე. იმიტომ რომ შოკოლადის ნამცხვარი არა, ირისი არა შოკოლადის ნამცხვარი აქვს. ანუ არა, რატო არა? რავი, იმიტომ რომ შოკოლადის ნამცხვარი უფრო მიყვარს და ამას ვუწევ რეკომენდაციას ყველაზე მეტად. ანუ მე ესე კონკრეტული არ ვიცი, ნუ ეგ შოკოლადის ნამცხვარი ძალიან კაია, მაგრამ ირისი, ოღონდ რაღაც ირისი იყო ხო მაგას მე მგონი. თაფლის ირისი? თაფლის არა. შოკოლადის ირისი? არა, შოკოლადის ირისი არა, სუშავი რო იყო ეგ არა. ზემოდან მეხეტა რაღაცები, პატენი. აა, მე მგონი კარამელის იყო, ან თაფლის. კარამელი თუ რა იყო, ბიჭო. ეგ იყო ალბათ ჩემი ფავორიტი. ჩვენ სულ ჭამდით, ყოველდღე ვჭამდით ნამცხვარს რო ვმუშაობდით, უეჭველი ნამცხვარს ვჭამდით. ხო, ეს ერთად ერთ ნამცხვარს ვაყოლებთ. ძალიან კაი იყო. უგემრიელესი ყავა, უგემრიელესი ნამცხვარი, იმენა აი ესე თითევ ჩაიტკბარუნებთ. და თან ძალიან მაგარი გარემო, ულამაზესი. კომფორტულად შეგეძლიათ დაჯდეთ, კუსკუსა ადგილები აქვთ. წიგნის წაკითხვა მოგინდება კაც პირდაპირ მაგას. ბევრი წიგნებიც დაგვხვდებათ პრინციპში, ყველა მაგიდაზე ყლავერები დაგვხვდებათ, საკალები დაგვხვდებათ და ძალიან მაგარი სერვისი დაგვხვდებათ. მე აღარ ვარ, მაგრამ მაინც მაგარი სერვისი დაგვხვდებათ და აქედან ალტეს მოკითხვა ჩემს გარდა დიდი კოცნა. რამხელა? დიდი, უკვე ვთქვი. რამხელა დაახლოებით. დიდი, უშუარებად. ეხლა საბოლოოდ უკვე ირაკლი მორჩა ჭრაკირულას. არაფერი არ გამიგებია. მწვანე იღებს დაჭრის. მერე ამას ყველაფერს შეაურევს, მაიონეზს მოსხამს და გადადის ჩვენი ოლივიე საახალწლო. ოღონდ ეს არის ჩემი ნამუშევარი, რომ იცოდეთ. შეგიძლიათ თქვენი ფიდბექები გამომიგზავნოთ როგორ ვხატავ. გერმანიაში დამშევდა ესეთი ერთი უცნაური ჩვევა მეგობრებო. რა გაგვიზიარე? მეტროში, ქუჩაში, მაღაზიაში, აფთიაქში, ნებისმიერ ადგილას თუ ვიპოვი ცენტიანს, არ აქვს მნიშვნელობა 1 ცენტიდან 50 ცენტამდე რამდენიც არ უნდა იყოს. აუცილებლად ვინახავ. და ამას ვეძახი იღლიან ცენტებს. არა და ერთიანს, ორიანს და ხუთიანს ინახავ მარტო. 50-იანი სხვა არის, 50-იანი ოქროსფერი იყო. 50 ცენტამდე თქო, მერე ეგ უთქვი. 10-იანი და 20-იანიც არა. ხუთიანი, 10-იანი და 20-იანებიც მაქვს. შენახული პროსტა? კი. ერთიანები და ორიანები, იღლიანები. ვინ გადაწყვიტა რომ იღლიანები არის ერთიანები და ორიანები? მე ვამბობ იღლიანი ცენტიანები. მეტიც არ მინდა იღბალი მომიტანოს. უფრო სწორად, მეტიც არ მინდა რომ იღბალი არ მომიტანოს. და ტყუილო ვიღებდე ქუჩიდან ჭუჭყიან ცენტებს. კიდე? ვიღებდე ბიჭო. ანუ შენ მის ნერვებს ხვდები? კარგი, სანამ არ შეჭამ შენთან ლაპარაკს აზრი არ აქვს, სანამ ვიდეოს ჩავწერ, უნდა ჭამო და მერე უნდა ჩავწერ. ხო და გააკეთებინე ჩემთვის საჭმელება შენ და გადავიღების თუ კეთეს ვიდეოს. ან მაშინ ნუ მისწორებ ყველა სიტყვას რა. რა? მაცდი? დავიწყო? ჩუმად ვიყავი. არ იყო ჩუმად. ეხლა წამოვიწყეთ ახალი ვიდეო ედითინგი. ანუ ამ ვიდეოს რო დავტვირთავთ, ეხლა ამ ვიდეოს ხო უყურებთ? ეს იმას ნიშნავს, რომ მომდევნო დღეს, ანუ ხვალ დაიდება მეორე ვიდეო, სადაც იქნება დეტალურად ყველა პროდუქტი, რა გამოვიყენეთ, სად შევიძინეთ და რამადენად. Вот так. ასე იქნება ეს ყველაფერი. თვალები ამეწვა. ბოლო პროცედურებს შეასრულებს. ხალხი უკვე დაჭრა და თვალებზე მე მეტყობა და ამას არ ვიცი ეტყობა თუ არა რომ. მე რა. ვიცოდი. ჩემი აზრით ეს ხახვის სურა და ზედმეტი იქნება. აი ყურე, ამას არ დავჭრი. ისე რაღაც აი დავჭრი, აჰა, მაგრამ გაჩუმდი. ბიოში დაგიტოვებთ YouTube-ის არხს, რომელზეც საკმაოდ კარგად მივიწევთ წინ. და მინდა რომ კიდევ უფრო კარგად გადავდოთ წინ ნაბიჯები. მოსაწონი უნდა ვაკეთოთ სულ ყველამ ჩემი აზრით. ვიღაცას აი ესე როგორ მაჯვლიდა გაუნახებ შუქურასავით. რა გინდა მე? რა მინდა და ჩემთან შევპირდი რომ დღეს აგრესიული არ ვიქნებოდი, მაგრამ ვინ მაცალა? უფ, აი როდი შეპირდი ეს? როდი შევპირდი და 10 წუთის წინ. 10 წუთს ხო, თვალები როგორ მეწვი. ხმაზე დაგვიწერეთ და გამოვასწორეთ. საჭმლის ვლოგი გაქვთო და საჭმელი არ ჩემსო და გამოვასწორეთ. სად გამოვასწორეთ? სად გამოვასწორეთ და ცალკე ვდებ ვიდეოებს. თავისი ინგრედიენტებით და ყველაფრით. გახსოვთ. კადრზე არავის არაფერი არ უთქვამს და სანამ გვიტყოდ მერე გამოვასწორეთ. თუ არაფერი აღარ გვაქვს გამოსასწორებელი, ეგეც დაგვიწერეთ კომენტარებში, რომ ყველაფერი იდეალურად არის. ასევე დამე კომენტარი თუ მიხდება ეს სათვალო. აი გამიარა ხო გითხარი? ერთი კვირის ნაკიდი რო ქონდეს კიდე დავიჯერებდი მე რა. ერთი კვირის ნაკიდი რა, ანუ შვერიდე და მერე ვადაგასდი ის. სოჩიკი აქვს დაყენებული ერთი კვირის მერე. შენთვის კი ფაქტია. ვერ გადავიხადე. ტვინში გაქვს სოჩიკი დაყენებული. პრობლემა მაგაშია. დიახ, სისულელეებს იმაშვება რა ქვია. ერთი კვირა ყველაფერი გიყვარს. კაი, ჯერ ვიკეთებ, რაც მე ვაჭრი. და მერე უკვე შენ ელება და ეგ არის. ძლიერი მამაკაცი. ძლიერი დღის წარმომადგენელი. ხოლმე გაგიხსნა შედებიო შენ. ეგ ჩემია. არა. მშვენიერი სქესის წარმომადგენელი. მე მიყვარს ძალიან სიმინდი. სიმინდს არ უშვება. ეს სიყვარული ვარ. სამწუხაროდ წინა ვიდეოს ედითინგი მხოლოდ იქამდე მივიდა, რომ ჩემი აგრესიული ვიდეოები რაღაც ვოისებს ძალიან კარგად შეერწყა. მაგრამ აგრესიული. ლიტერატურის შუა ნაწილი მაინც მერა მხოლოდ. იქნებ პრობლემა შენშია. მერე? იქნებ პრობლემა მოაგვარო. იქნებ პრობლემა აღარ ქონდეს. მე არ ვფიქრობ, რომ პრობლემა ჩემში, დაჟე მაინც რაც გეტყვი, დარწმუნებული ვარ, რომ პრობლემა ჩემში არ არის. აბა პრობლემა ვიშია? აუცილებლად ჩემში. ვიში? ჩემში? არა. ჩემში როგორც ფსიქოლოგში თუ ჩემში როგორც თუ ჩემში როგორც ქალში? ჩემში როგორც შენში როგორც ფსიქოლოგში ძალიან დიდი პრობლემაა. ზოგადად. ოთხწლიანი პრობლემა მინდა გითხრა. მეტი. ვჯაჯავ. ანუ მე არავის არ ვჯაჯავ, მეგობრებო. არავის არ ვჯაჯავთ. მაგრამ აი ეს ოლივიეს გაკეთება, ნუ არ ვიცი. გოიმობა. გოიმობა, მაგრამ არავის არ ვჯაჯავთ. საქართველოში ვიყო ლატოკებით ადრე. ლატოკი, ლატოკი! ირაკლი მიდის რუსეთში, ლატოკით ხელში, ლატოკით. აქვე გეტყვით, რომ თუ საქართველოში დაუბრუნდებით, გელოდებით სპონსორებს. გამოგვეგზავნეთ თქვენი კერძები, ჩვენ მათ დავაგემოვნებთ და ხალხს გავუზიანებთ ჩვენს აზრს თქვენს კარგ კერძებზე. დედაჩემისგან მივიღე ესეთი ბრძანება, იმ დღეს რო ველაპარაკებოდი, რომ აუცილებლადო, როცა ოლივიეს გააკეთებ, რომ დაჭრი ამ ბოსტნეულსო, ჯერ მოარაფარე მარილი და პილპილიო და მერე უქენი მაიონეზიო. ოღონდ როცა მოაყენებ მარილს და პილპილს, აუცილებლად ორი მრგვალპირიანი დანით ამოვრიო. მე არ შემიძლია რომ ეს მოთხოვნა არ შესრულდე ეს სურვილი. ედიკო, შენი ხათრით ორი მრგვალპირიანი დანით ვყურებ. რომელიც საკმაოდ არაპრაქტიკულია, მინდა გითხრა, მაგრამ და მას არ მოვიდა. ერთით რომ ამოვლი ვარ შეიძლება ვითომ. აი, ნახე, ხედავ, მეორე დამჭირდა ეხლა. რომელი ხართ ფიქრობ კიდე უკეთესი? რა ამბავია? დედა, შენ რა გითხარი პროსტა ესე რომ მაწვავ. ამას ვანახებ დედის შეურაცხყოფა როგორ უნდა. აი. რა მიყურება ესე? მე ჩემი ვინეგრეტი. მე ისევ ვზივარ აქ უბრალოდ კაცო. არაფერი. ამოლესილი ვინეგრეტი. მე რაღაც ცოტა იცი, მარცხენა ხელი ძალიან გვიან მithამაშდა. ცეპის კაროჩე. ქობულეთლობა არ მოვიდა, მე ქობულეთში გამიბადე უბრალოდ. მე ვარ ქობულეთი. გააღე პირი. პირი გააღე. არ მინდა მარტო. პირი გააღე. არ მინდა მარტო. მომაწვანებს იმინდისთვის. ძლიერი სქეს. რიკი, ოლივიე. მოცარელა მაიონეზი. ყავის გემო. ელოქთეს ჭამე ხოლმე მაშინ. არ დაგავიწყდეთ ჩვენი გვერდის გამოწერა, დაფოლოება, ვიდეოს დალაიქება, კომენტარების დაწერა, გადაზიარება, დასაბსქრაიბება, ტაში, ტუში, ფში, ფშუ და ჩვენ ამას ვიმსახურებთ. ჩვენ გვინდა გეტყვით რომ ყველაფერს ვიმსახურებთ. არაფრის გაკეთება არ გვჭირდება ჩვენ უბრალოდ კაი ტიპები ვართ რა. გამიგეთ? ხო, არ იქნება სრული ვიდეო. პროცედურის, ინგრედიენტების ფასების, სად შევიძინეთ, რატომ შევიძინეთ, ვაფშე რატო გადავწყვიტეთ, ორივეს ისტორიას მოგიყვებათ ირაკლი ცალკე აღმოთილი იქნება. როგორც დაკვირდით, აგერ ლაითბოქსი გავანათეთ, ვიყიდეთ ელემენტები, ბატარეები ვიყიდეთ. შემდეგი ვიდეო შეიძლება იყოს პიცა. შემდეგი ვიდეო იქნება კარადის დალაგება, ასეთი ნამცხვარია. ასეთი ნამცხვარი არსებობს. ირაკლის ოჯახის ის არის რელიქვია, ტრადიციული ნამცხვარია. მაგრამ ჩვენი ალბათ იქნება მაცივრის დალაგება, იმიტომ რომ ჩვენ კარადაში ძირითადად არაფერს არ ვინახავთ. მე დავარქმევ ცხოვრების დალაგებას. მე გილაგებ ცხოვრებას. მაგ ნამცხვრის გამოცხობით. ა ნამცხვარს ვაცხობ და შენ? არ ვაცხობ? მე საჭმელი შემდეგში, მოდი, აი ესეთ კონტენტს ვცდით შემდეგში. პიცას გამოვაცხობთ და შევადარებთ ედეკას და ლიდლის პიცას. ნამდვილი პიცა მერე იყოს. გეზარება? გეზარება კი. ეს ჩვენი ბოლო ვიდეოა, მეგობრებო, ამ წელს. ბაჟას ვაკეთებ 31-ს. 31 ჩაი, რისი თავი გექნება, ერთი ძალიან მაინტერესებს. ბაჟას გაკეთებ ის. 31-დან 14 იანვრამდე ჩვენ ვერ ვნახავთ მეგობრებო. იმედი..